ხულოს მუნიციპალიტეტში გამგეობასთან ახლოს ტბელა ბუსერიძის ნომერი 7. ეს იქნება ადგილი, სადაც ამიერიდან ტელეარხი 25-ის ბიურო იმუშავებს. მაღალმთიანი აჭარის მოსახლეობის პრობლემებს მაცნე ჟურნალისტი სოფიო შავაძე გააშუქებს. არხის ხელმძღვანელობამ კორპუნქტის გახსნა ადგილობრივების თხოვნით გადაწყვიტა. როგორ აფასებენ ბიუროს გახსნას და რა მოლოდინი აქვთ ადგილობრივებს? ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. დღეს ხულოს მუნიციპალიტეტში ტელეარხი 25-ის ბიურო გაიხსნა. არხი საარჩევნო პერიოდში პოლიტიკური სუბიექტების აქტივობას რეგულარულად გააშუქებს. ტელეკომპანიის ჟურნალისტი სოფიო შავაძე მუნიციპალიტეტში ადგილობრივების პრობლემებითაც დაინტერესდება. დღეიდან ჩვენი არხის ბიურო იხსნება აჭარის მთიანეთში და ადგილობრივების პრობლემებს ამ ეს იქნება ყველა სფეროში შევეცდებით რომ გავაშუქოთ. როგორც პოლიტიკური, ასევე თემატური ადგილობრივების პრობლემებს რაც შეეხება ეს თემები იქნება გაშუქებული როგორც შუახევის ასევე ხულოს. ტელეკომპანია ტელეარხი 25-ის ბიუროს გახსნას დღეს ადგილზე არხის წარმომადგენლობა ესწრებოდა, როგორც საინფორმაციო სამსახურის უფროსი მაია მერკულაძე და გენერალური დირექტორი გია სურმანიძე განმარტავენ, კორპუნქტის გახსნა ადგილობრივების თხოვნის საფუძველზე გადაწყდა. მათი თქმით, არხი მაღალმთიან აჭარაში მცხოვრებლების ყოველდღიურობით დაინტერესდება. ჩვენმა ტელეკომპანიამ დიდი ხნის ოცნება აისრულა და პირადად მე ძალიან დიდი ხანია ოცნებობდი, რომ მაღალმთიანეთში ქონოდა ჩვენი ბიურო. არაერთი ზარი ხორციელდებოდა ჩვენთან, არაერთი ადამიანი გთხოვდა დახმარებას და სამწუხაროდ ამ დღეს ვერ ვახერხებდით აქაური პრობლემების საზოგადოებამდე მიტანას. ვფიქრობ, რომ ამით ორივე მხარე ძალიან კმაყოფილი დარჩება, ჩვენც და მაყურებელიც. ყველაზე აქტიური მაყურებელი ჩვენ მაღალმთიან აჭარაში გვაქვს და აქედან გამომდინარე ჩავთვალეთ საჭიროთ, რომ ყოველდღიური ინფორმაცია მოეწოდოს ცენტრალურ ოფისს და რა თქმა უნდა ყოველდღიური პრობლემები და ანუ ყოველდღიური საქმიანობა მაღალმთიანეთის გავაშვებს. იქნება არამხოლოდ საარჩევნო, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყოველთვის დღეიდან ყოველდღიური გაშუქება იქნება როგორც ხულოს, ასევე შუახევის. ტელეარხი 25-ის ბიუროს გახსნა საჭარის მაღალმთიანეთში ადგილობრივები დადებითად აფასებენ. ხულოს მცხოვრებლები იმედოვნებენ, რომ არხის ბიურო ობიექტური და მიუკერძოებელი იქნება. მე პირადად ვფიქრობ, რომ თქვენი არხის ოფისის გახსნა ხულოში არის ძალიან დადებითი, ხალხი ამას შეხვდება დადებითად. ძალიან კარგი, იმიტომ რომ ხალხი ხულველი გლეხი და ხულველი მაცხოვრებელი თქვენი არხის მეშვეობით ძალიან ობიექტურ ინფორმაციას და მე მგონია რომ ეს თქვენი ობიექტურობა დაეხმარება ყოველ ხულოს მათი გასაჭირის და გაჭირვების მიტანას ხელისუფლებამ და მათი პრობლემის მოგვარებაში მაქსიმუმ დაეხმარება და ძალიან დიდწული შეიტან თქვენ. ტელეარხი 25-ის ოფისი ხულოს მუნიციპალიტეტში გამგეობასთან ახლოს მდებარეობს. არხის კორპუნქტი ტბელ აბუსელიძის 7 ნომერშია განთავსებული.